მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავართ გიორგი გადელია და დღეს მინდა გასწავლოთ ძალიან კარგი სიმღერა. კარგი იყო, ვარ გამეცან თავიდან. ეს არის რობი კუხიანიძის ვერსია. კარგით, მოდით ახლა გავიაროთ რა აკორდებია, ხელის მოძრაობა. ყველაფერი, პირველი აკორდი არის რე მინორი. ბარე პოზიციაში უნდა ავიღოთ, ნუ ვისაც უნდა აიღოს ესეთ პოზიციაში, პირველადში, პირველი სიმი, მეორეში მესამე და მესამეში მეორე სიმი. მაგრამ ძალიან ლამაზი და უფრო მარტივიც არის, რომ ესე გაკეთოთ. მეხუთელადში ხუთი სიმი, საჩვენებელი თითით, ესე უნდა ავიღოთ. მეექვსეში მეორე, მეშვიდეში მესამე და მეოთხე. მეხუთე სიმი, ხუთი სიმით ჩათვლით უნდა დავუკრათ. ესე იგი, როგორ რაღაც ხდება ახლა მარჯვენა ხელში. გამოკრათ მეხუთე სიმს, ჩამოუსვევთ, ან მედიატორს, ან დიდს არ აქვს ასეთი მნიშვნელობა, ვისთვისაც როგორ იქნება უფრო კომფორტული და მოსახერხებელი. მერე ამოუყვებით ქვედან, ქვემოდან სიმებს მეოთხეს ჩათვლით. შემდეგ მეორე აკორდი არის სოლ მინორი. მესამე ლაჩი ექვსივე სიმი და მეხუთე ლაჩი მეოთხე და მეხუთე სიმი. შვათით უშვებთ. შემდეგ არის ლა მაჟორი. მეხუთე ლაჩი ხუთივე სიმი და მეექვსეში მესამე, მეშვიდეში მეოთხე და მეხუთე. მარჯვენა ხელის მოძრაობას უკვე რიტმულ ნახასაც გადაგეტყვით. ორი ჩაკვრა, ორი ამოკვრა, მერე ჩაკვრა ამოკვრა. რე მინორი ისევ, შემდეგ ლა მაჟორზე ბრუნდებით. კარგი იყო არ გამეცან თავიდან, შუა ზღვაში გადამაგდე ნავიდან.
ისე ლამაჟორზე ბრუნდებით. ჩემი გული შენ დაკოდე დახიე. ანუ რე მინორი. ჩემი გული შენ ეს და იგივე მეორდება. ჩემი გული შენ დაკოდე დახიე. სონ მინორი. მე ლამაჟორი. ხელებს ითბობ ცეცხლის ალში გამხვიე. რე მინორი ისე ლამაჟორი. მე ვიმეორე. ჩემი გული შენ დაკოდე დახიე. ხელებს ითბობ ცეცხლის ალში გამხვიე. ნუ მე ეს პატარა პატარა ადგილებია უბრალოდ ტექსტის გარეშე და აკორდები იგივე მეორდება, იგივე აკორდები, სხვა მეტი აკორდული ცვალებადობა არ გვაქვს. რე მინორი, სოლ მინორი, ლა მაჟორი, რე მინორი და ისევ ლა მაჟორი. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარისღილაკი და გააზიარეთ ვიდეოგაკვეთილები. რაც უფრო მეტი აქტიურობა იქნება, მით უფრო ხშირ ხშირად დაიდება ვიდეოგაკვეთილები. მადლობა მომავალ შეხვედრამდე.